მოემზადება ბატონი დავით ზელფიმიანი. Დიდი მადლობა, მოგესალმებით უფასო კოლეგებო. პირველ რიგში მინდა გუშინდელ მოვლენებს გამოეხმაურო და გამოეხმაურები სააგაშვილის მიხალ სააგაშვილის გამოსვლას სასამართლოს ხდომათა დარბაზში, სადაც განეხილება მისი მორიგი სისხლის სამართლის საქმე. გუშინდელმა გამოსვლამ ალბათ ყველას გაგვახსენა მარკესის ცნობილი ნაწარმოები „პატრიარქის შემოდგომა“. გუშინ ჩვენ ვიხილეთ ყოფილი დიქტატორი, რომელიც მისტირის ჭარბძალა უფლებას, რომელიც მას თავის დროზე ჰქონდა და რომელსაც ის წლების მანძილზე ბოროდად იყენებდა. ჩვენ გვახსოვს მის მიერ ჩადენილი დანაშაულები და კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანია ის, რომ გარდა იმისა, რომ მას აქვს ჩადენილი წარსულში დანაშაულები, ის დღესაც, დღემდე, რომ გამოიყენოთ სისხლის სამართლის ტერმინოლოგია, არის საზოგადოებრივად საეში. ჩვენ რო დავუშვა თეორიულად ის, რომ რა თქმა უნდა ეს ვერ მოხდებოდა, მაგრამ მას რომ განეხორციელებინა ის გეგმა, რომლითაც ის ჩამოვიდა საქართველოში ტრაილერით, მაცივრით, პროდუქტებთან ერთად, მაშინ შესაძლოა იქნებოდა უკვე ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ხალხი. მაგრამ რა თქმა უნდა ეს კიდევ ერთხელ გამიმეორებ, არის მხოლოდ თეორიული დაშვება და ბუნებრივია ეს ვერ მოხდებოდა, გამომდინარე იქიდან, რომ ხელისუფლება დგას მოწოდების სიმაღლეზე და სისტემა მუშაობს ისე, როგორც უნდა მუშაობდეს. წამება, არაადამიანური მომხრობა, გაუპატიურება, ბიზნესის რეგეტი, მედიის მიტაცება, მონოპოლიზაცია, ტერიტორიების გადაცემა. ეს არის მცირე ჩამონათვალი იმ უმძიმესი დანაშაულებისა, რომლებიც ჩაიდინა თავის დროზე მიხეილ სააგაშვილმა, მისმა რეჟიმმა და იმ პოლიტიკურმა პარტიამ, რომელსაც ჰქვია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და რომელსაც აქვს თავისი განშტოებები დღევანდელ პოლიტიკურ მოცემულობაში. ამის გამეორებას ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ხალხი არ იმსახურებს და ბუნებრივია ეს ყველაფერი, ეს დანაშაულები არც გამეორდება. ჩვენ გვაქვს ამბიცია, რომ ვართ ცივილიზებული, ევროპული ყაიდის საზოგადოება, რომლისთვისაც არის მიუღებელი და შეუთავსებელი ის დანაშაულები, რომელსაც წინა რეჟიმი და წინა ხელისუფლება ჩადიოდა და ჩვენ იმსახურებთ არსებითად სხვა ტიპის სისტემას, რომელიც ჩამოყალიბდა საქართველოში 2012 წლის შემდეგ. ასევე მინდა გამოეხმაურო იმ მოვლენებს, რომელიც ვითარდებოდა სასამართლო შენობის გარეთ. აბსოლუტურად მიუღებელი სურათი, განსაკუთრებით აქტიურობდნენ მელია უგულავა, ორი ადამიანი, რომელიც თავის დროზე შეგახსენებთ, რომ პოლიტიკური შეთანხმებების შემდეგ განთავისუფლდნენ და დღეს სწორედ ისინი ცდილობენ ჩადგნენ პოლარიზაციის სათავეში. თუმცა მათი ეს ცდილობების, რა თქმა უნდა, წარუმატებლობისთვის არის განწირული და იმ სურათით, რომელიც იმახინჯის სურათით, რომელიც მათ შექმნეს მოკლე დროით სასამართლოს შენობის გარეთ, ბუნებრივია ისინი ვერავითარ შედეგს ვერ მიაღწევენ. ჩვენი მთავარი ამოცანა არის დღის ეს რიგის ცვლილება, ჩვენს ქვეყანას ჭირდება, საზოგადოებას, ხალხს ჭირდება დღის ეს რიგის შეცვლა. ჩვენ ასეთი განზრახვა ჰქონდა უკვე არჩევნების მეორე დღიდან, თუმცა სამწუხაროდ ამ გასული ერთი თვის განმავლობაში მაინც მოახერხეს და ჩატოვეს ქვეყანა მუდმივ სააგაშვილის და შემდეგ პოლარიზაციის რეჟიმში, ძველ დღის ეს რიგში, რომელსაც ისინი ცდილობენ, რომ თავს მოახვიონ საზოგადოებას. თუმცა ეს დღის ეს რიგი აუცილებლად შეიცვლება და შეიცვლება ძალიან მალე. და ამაში არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა თითოეული პოლიტიკური პარტიის, რომელიც არის წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში. და თქო ყველა პოლიტიკურ პარტიას, ყველა დეპუტატს, რომელიც არის წარმოდგენილი პარლამენტში, რომ სათანადოდ გაიასრონ ის პასუხისმგებლობა, რომელიც აგესრიათ მათ ქვეყნის წინაშე, ხალხის წინაშე, სწორედ ამ დღის ეს რიგის ცვლილების კუთხით, ჩვენ გვჭირდება პოზიტიური ქვეყნის განვითარებაზე ორიენტირებული დღის წესრიგი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ყველას მოგიწოდებთ კონსტრუქციული თანამშრომლობისგან. ბატონი დავით ზილფიმიანი, მოემზადება ბატონი ალექსანდრე ელისაშვილი. მოგესალმებით.